ხელისუფლება დამცველთა გაერთიანება, საქართველოს მეტყევეთა ასოციაცია და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები გარემოს დაცვითი გაერთიანების შექმნასთან დაკავშირებით ბრიფინგს გამართავენ. გაერთიანების მიზანი ეკოლოგიურ საკითხებზე მუშაობა და არსებული პრობლემების სამართლებრივი კუთხით გადაწყვეტა იქნება. ორგანიზაციის წევრები საქართველოში არსებული ეკოლოგიური პრობლემების მოგვარების მიზნით მრავალი ღონისძიების გამართვას გეგმავენ. გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციები ვაწყობთ პრესკონფერენციას, რომელიც ეხება გაერთიანების შექმნას, რომელიც იმუშავებს გარემოს დაცვის საკითხებზე. ჩვენი მიზანი არის ის პრობლემები, რომელიც დაგროვილი არის დღეს საქართველოში. ათწლეულები არ ეყოფა იმას, რაც სააკავშირმა გააკეთა საქართველოში გარემოს დაცვის კუთხით. და ჩვენს გაერთიანებაში არის საკმაოდ კომპეტენტური ექსპერტები, არასამთავრობო ორგანიზაციები თავმოყრილი და იმედს გამოვთქვათ, რომ ჩვენი მუშაობა იქნება საკმაოდ ნაყოფიერი.